მე მაინც მიყვარხართ მადონა ჭკვიანად. ო, თამაში დაიწყო. Всё. ეს შორენას ექსპონტი იყო, ეგრევე მივასვირა, იმინა გალაქტიონი ვარ, ბოზიშლახნ. ბოზიშლახნ და. ო, ეთყობა ეგ თურქული პამიდორი საქ რო გიძებს ნაკურთხია. აი, საი. გად. ვაი, საი. ამაზე გამეცინა, დადექი მოდია. უკან დაიწიეთ. შემოღალატე. უკან დაიწიეთ. ნაპო. ვაი, მე უკან დაიწიეთ. გადი, შეკედა. გასახსირებულო. გიჟები არიან, ბიჭო, ესენი მე მგონი. შედა გადამიყვანეს ხუიდან. რა არის? არაფერი კაცო. კი ნახავ გაუკარ. მომეწონა და დავიტო ეს ხმადო. თორე ჩემი ხმას იმართლე რომ მოიცა ფერა ხალხზე გააკე. თო. თორე შენი ხმა ვაფშის ხმა. მოიცა თავიდან ქენი. ადამიანი რომელიც პროექტში პირდება შიმშილს. აი მე ფოტიშია. ზოდი. ერბო ქონია, ქონი ერბოა. არა ძმაო, ქონი ქონია, ერბო ერბოა თუ. არა, ერბო. Вообще ауизиле. ერბო. ერბო ერბოა, ქონი ქონია. ქონი ქონია, ერბო ერბოა თქო. ერბო ქონია, ქონი ქონია. ერბო, ერბოა, ქონი ქონია. ყველაზე ძალიან, სხვათა შორის ეს გამომართვი. მომეცი ხო. სხვათა შორის ეს კითხვა სოსომ გამომატანა, რადგან ვერ მოვიდა დღეს გადაღებაზე და ეს სოსომ დამიწერა. ვაიმე, ღმერთო გაიჭედა, ეხლა გაჭედვა იქნებოდა, შენ გაგეჭედა წამარე. რა ქნა ახლა ამან? ანა ირიცხევლავ. სიკვდილის მერეს დაწყევლავ. შენ გაგეჭედა სამარე. ის ერთი შპროტი რა უყავი, ქალო? ქალო კუჩს მაუნდა უცებ და შემომეჭამა რა იყვა? ის ერთი შპროტი რა უქე? მაგის გამო უნდა დამკარგო, ქალო? არ გამკე.